არაერთი კვლევით არის დადგენილი, რომ მნიშვნელოვნად იზრდება სიცხესა და ტენიანობის დროს სუიციდური ქცევის სიხშირე და ძალადობრივი ქცევის სიხშირე. მების მერე ახლა ეს სეზონი აშკარად რაღაც გამორჩეულად წვიმიანია. წყლის ხარისხი და დიარეული დაავადება შეშფოთებას იწვევს ნამდვილად. ადამიანი გეუბნება და პაციენტი, რომ მე მარტიდან ხდებოდი ცუდად, ან მაისიდან და ვიცოდი რომ ერთი თვის მე არაფერი არ მქონდა და ეხლა გაკვირვებული გეკითხება რომ რატო დამეწყვეს ყველაფერი თებერვლის ბოლოდან, ან თუ მაისში ადრე ავადობდი, ეხლა რატომ აქვს მე აპრილის პირველი რიცხვებიდან. ექიმი ვავდებულია შეასოს ეგრეთ წოდებული ანამნეზის ვიტე, ანუ ცხოვრების ანამნეზი და აქ ჩვენ სწავლობთ რა ვითარებაში ცხოვრობს, რა პირობებში ცხოვრობს ადამიანი და მე მინდა გითხრათ, რომ საერთოდ მსოფლიოში 91% მოსახლეობის ცხოვრობს არასასურველ გარემოში. დაავადებების რისკ ფაქტორებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი სხვა ფაქტორებთან ერთად მეუკიდებელი ფაქტორი, თქვა ჭარბი სხეულის მასის ინდექსი და ბევრი სხვა, ერთ-ერთი არის ძალიან მნიშვნელოვანი ცხელ გარემო პირობებში მუშაობა. მაგალითად, კახეთის რეგიონში გულსისხლის დაავადებების შემთხვევები იყო ყველაზე მაღალი. მაგალითად აჭარაში, ზღვისპირეთში, მაგალითად ფსიქიკური დაავადების სიხშირე იყო მომატებული. ეს სქემა გვაჩვენებს, რომ კლიმატის ცვლილება, რომელიც პირველ რიგში სათბური აირების ემისიების შედეგია, ამინდის სხვადასხვა ექსტრემალურ გამოვლინებას იწვევს, რაც პირდაპირ აისახება ჩვენს ჯანმრთელობაზე. მაგალითად, ტყის ხანძრები რესპირატორულ დაავადებებს ამწოვებს ან იწვევს, ხდება დაზიანებების და ტრავმების მიზეზი. მომატებული ნალექი და ქარიშხალი მწერებითა და წყლით გადამტან დაავადებების რაოდენობას ზრდის. გვალვა ან ზღვის დონის აწევა კი მოუსავლიანობას და საკვების დეფიციტს იწვევს, ამწოვებს თირკმლის დაავადებებს. სითბური ტალღები პირდაპირ კავშირშია კარდიოვასკულარულ დაავადებებთან. ზოგადად, ექსტრემალურ მოვლენებს გავლენა აქვთ ადამიანების ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე, იწვევს იძულებით მიგრაციას, მედიკამენტების დეფიციტს და სამედიცინო მომსახურების ჩამოშლას. საქართველოში არ გროვდება მონაცემები თუ რა გავლენა აქვს კლიმატის ცვლილებას ამა თუ იმ დაავადებაზე. არ არსებობს მტკიცებულება, რომელიც კონკრეტული დაავადებების მომატებას ან გამწვავებას კლიმატის ცვლილებას მიაწერს. ამიტომ ჩვენ ექიმებს ვთხოვეთ, რომ გაეზიარებინათ დაკვირვება ან გამოცდილება საკუთარი კლინიკური პრაქტიკიდან. კლიმატის ცვლილებებთან დაკავშირებით რესპირაციულ დაავადებებზე ეს ერთ-ერთი ყველაზე უფრო გრძნობიერად აისახება. ასევე ჭარბი ნალექიანობა. აი მე როგორც ექიმი უყურებ ბოლო წლების დაკვირვებას და ძველი თაობის პაციენტები მეუბნებიან, რომ ჩვენ არ გვახსოვს გაზაფხული ესეთი წვიმიანი იგივე აღმოსავლეთ საქართველოში, რაც აუცილებლად ეს ტენდენცია ბოლო თითქმის უკვე 6-7 წელია მე ვუყურებ, რომ არის ძალიან დიდი ნალექი. ეს რას ნიშნავს? ავტომატურად ადამიანები, რომლებიც ტრადიციულად ამბობდნენ ჩვენს ქვეყანაში, რომ მე ასთმით ვარ დაავადებული, ნესტის მიმართა მაქვს ალერგია და ამიტომაც აღმოსავლეთ საქართველოში ლიხის ქედის აქეთ გადმოსვლაც კი ერთ საათში მდგომარეობას მიუმჯობესებდა, დღეს ამბობენ, რომ გინდ ქუთაისში, ზუგდიდში და ბათუმში ყოფილიყო და გინდ თბილისსა და რუსთავში. ეს უკვე ნიშნავს, რომ გლობალური კლიმატის ცვლილებებით გამოწვეული პრობლემებია, ამიტომ ადამიანები ნესტიანობის მომატების გამო უკვე პრაქტიკულად ამ კლინიკურ გაუმჯობესებას ვეღარ, ასე ვთქვათ, პოულობენ. 2008 წლიდან 2021 წლამდე საქართველოში ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადებების მნიშვნელოვანი ზრდა არ შეიმჩნევა. იგივე შეიძლება ითქვას ასთმის შემთხვევებზეც. თუმცა ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ამ დაავადებებით გამოწვეული სიკვდილიანობა მზარდია. მაგალითად, ამავე წლებში დაახლოებით 6.4-ჯერ არის გაზრდილი სასუნთქი სისტემების დაავადებებით გამოწვეული სიკვდილიანობა. სცენარეთა ალერგიულობის შეგრძნება, მე როგორ აღვიქვამ მას, დამოკიდებული არის 1 კუბურ მეტრ ჰაერში რამდენი მტრის მარცვალი გადავა. აი რაღაც ზღვის მე გრძნობს ალერგიული ადამიანი, ყველა თითეულ მარცვალს ვერ გრძნობს. და ჩვენ თუ შევხედავთ ამ სცენარებს წინა პერიოდისგან განსხვავებით, 1 კუბურ მეტრ, ასე ვთქვათ, ჰაერში პირობითად კვიპაროსი იქნება თუ ტიმოთელა, ეს ის ცნობილი მცენარეებია, რომლებიც ჩვენი, ასე ვთქვათ, განედისთვის და გეოგრაფიული ზონისთვის არის ალერგენები. თუ ადრე იყო 1000 და 1500, ეხლა მათი რაოდენობა არის 6000 პიკურ სეზონის დროს. ანუ არა მარტო დაგრძელდა მცენარეთა ყვავილობა, ანუ მათ ვეგეტაცია უფრო გააძლიერეს. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მინიმალური ალერგიულობის მქონე ადამიანიც აღიქვამს, როცა 6000 მარცვალია 1 კუბურ მეტრ ჰაერში. ანუ ესეც კლიმატის ცვლილებებისა და გლობალური და ფობის მაჩვენებელია.
საქართველოში რა თქმა უნდა საყურადღებოა ძირითადად ორი დაავადების არსებობა, რაც დაკავშირებულია მწერებთან, გადამტანებთან. ეს არის ბორელიოზი, იგივე ლაიმის დაავადება და ყირიმ-კონგოს ცხელება. შემთხვევების რაოდენობა საკმაოდ ბევრია. Ну, ყოველ შემთხვევაში ყირიმ-კონგოს ცხელება ის დაავადებაა, სადაც ბევრზე, როდესაც ვლაპარაკობთ, ერთეული შემთხვევებიც ბევრია და ამ საკმაოდ სამწუხარო სტატისტიკა გვაქვს ყირიმ-კონგოსთან დაკავშირებით და ეს ცალსახად მიბმულია ტკიპების უკონტროლო გავრცელებასთან, ასე ვთქვათ. საქართველოში ყირიმ-კონგოს ყველაზე მეტი შემთხვევა 2021 წელს დაფიქსირდა, როცა დაავადება 24 ადამიანს აღმოაჩნდა. ლაიმის დაავადება კი განსაკუთრებით გავრცელებული ბავშვებშია. 2020 წელს 48 ბავშვს აღმოაჩნდა ლაიმის, ანუ ბორელოზის დაავადება. კიდევ ერთი ცალკე სფერო, რომელიც აქ გვახსენდება ხოლმე, არის წყლის მიერი დაავადებები და დიარეული დაავადებები. ეს უკავშირდება ძირითადად წყალდიდობებს. წყალდიდობის შემდეგ, როგორც წესი, პირველ რიგში ხდება დაგუბებული არეალების მომატება და იქ მწერები მატულობს. ასევე ხდება საკანალიზაციო სისტემის რღვევა და იქ რა ერევა ერთმანეთს. სამწუხაროდ ჩვენ წყლის ხარისხი კრიტიკას ვერ უძლებს და მით უმეტეს, როცა ესეთი კატაკლიზმებია და ზიანდება საკანალიზაციო სისტემა, იქ მერე უკვე ძნელი გასარჩევია, ვთქვათ, კანალიზაცია სუფთა წყალს რა ადგილებში ერევა და ეს, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. 10-15 წლის განმავლობაში 15% იმატა გარემოს უარყოფით მარომა და ავადობაზე და სიკვდილობაზე, რაც თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი, რომ ვთქვი, კლინიცისტი ეკიმი, რომელიც მუშაობს ერთ პაციენტთან, ამას ვერ ზომავს და ვერ ხედავს, მაგრამ აი ზოგადად ეს მონაცემები შემაშფოთებელია, იმიტომ რომ ძალიან დრამატულია. საქართველოში 2010 და 2021 წლის მონაცემებით დაახლოებით 1.4 ჯერ გაიზარდა სისხლის მიმოქცევის სისტემის დაავადებებით გამოწვეული სიკვდილიანობის რიცხვი. დადგენილია, რომ აი მაგალითად ტემპერატურის 10 გრადუსით ცვლილება ან პლუსისკენ ან მინუსისკენ იწვევს გუსისძახთა დაავადების გამწვავებას. გუსისძახთა დაავადებები არ წარმოადგენენ სეზონურ დაავადებებს, მაგრამ დამოკიდებული არიან ამიდის ცვლაზე და დამოკიდებული არიან გარემოს ტემპერატურის მკვეთრ შემცირებაზე. ეხლა არის მონაცემები იმის შესახებ, რომ გარემოს ფაქტორებს აქვთ 21%-იანი წვლილი ავადობაზე და 25%-იანი წვლილი სიკვდილობაზე, რა ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომელსაც რასაკვირველია დიდი ყურადღება ჭირდება, მაგრამ როგორც ჩანს, უფრო სახელმწიფოს მხრიდან. ტემპერატურის მატება ჰიდრორესურსებსაც არღვევს, შესაბამისად ერთ-ერთი ძირითადი არის ჩვენი პათოლოგის პაციენტებისთვის ნორმალური, ვთქვათ, ჰიდროლოგიური გარემოს შექმნის და და სითხის ნორმალური ბალანსის შენარჩუნება, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული ჰიპოვოლემია, რაც პაციენტებს უმთავრდება სითხის ნაკლებობის პირობებში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც იწვევს კიდევ სხვა გართულებებს, სეზარღვევით პათოლოგიებს, რომელიც ერთ-ერთი გამოვლინებაა თრომბოზები. ანუ ის პაციენტები, რომელსაც უწევთ ცხელ გარემოში მუშაობა, ეს გარეგანი ტემპერატურული ფაქტორი ერთი და მეორე, თქვათ, იგივე გამოფიტვა ცხელი გარემოდან, იმიტომ სხეულის ზედაპირიდან ისედაც ორთქლდება, ხო? სითხის გარკვეული რაოდენობა და დეფიციტი ამ, თქვათ, სითხოვანი ბალანსის დარღვევა და სითხის დეფიციტი ორგანიზმში იწვევს პოპულარულად, თქვათ, სითხლის სიბლანტის გაზრდას. ცალსახაა, რომ სიცხე ადამიანის ჯანმრთელობაზე ზემოქმედებს, როგორც პირდაპირ, ასევე ირიბად. ირიბად ზემოქმედებს ჯანდაცვის სერვისებზე, როცა იმატებს სასწრაფო დახმარების გამოძახებების რიცხვი, ჰოსპიტალიზაციის შემთხვევები, მედიკამენტების მარაგი იწურება, იზრდება ჰაერის უკმარისობით, მოწამვლით გამოწვეული უბედური შემთხვევების რიცხვი, იზრდება საკვებითა და წყლით გადამტანი დაავადებების რიცხვი, იშლება ინფრასტრუქტურა, წყლის სისტემები, ტრანსპორტი, წარმოება. პირდაპირ ზემოქმედებს სიცხით გამოწვეულ დაავადებებს, როგორებიცაა დეჰიდრაცია, სითბოს კრუნჩხვები, მზის დარტყმა. სიკვდილიანობა იზრდება რესპირატორული და კარდიოვასკულარული დაავადებებისგან. იზრდება ჰოსპიტალიზაციის შემთხვევები. რესპირატორული შაქრიანი დიაბეტის, თირკმლის დაავადებების გამო, ინსულტისა და მენტალური ჯანმრთელობის გაუარესების გამო. თფურთ
აღებს თავისი განმარტება აქვს თავის თავად. ანუ რაღაცას უნდა შევადაროთ იმისთვის, რომ თქვათ, რომ ეს ნამდვილად თბური ტალღაა. ვადარებთ წინა წლის იგივე პერიოდს და უნდა იყოს უფრო მაღალი ტემპერატურა გარკვეული პერიოდის განმავლობაში გადაბმულად. თუ რა გავლენა აქვს თბურ ტალღებს ადამიანის ჯანმრთელობაზე, იკვლია ინა ვაჩიბერიძემ და ეს მონაცემები საქართველოს მეოთხე ეროვნულ შეტყობინებაში ასახა კლიმატის ცვლილების შესახებ გაეროს ჩარჩო კონვენციისადმი. დაგვაინტერესა, რომელ რეგიონში რომელი დაავადებები არის კონცენტრირებული და ასევე საერთაშორისო მონაცემებით შეიძლებოდა თუ არა ეს დაავადებები დაგვეკავშირებია კლიმატის ცვლილების სხვადასხვა გამოწვევასთან. და სწორედ აი აქედან დავიწყეთ თავიდან. რა თქმა უნდა, ეს მონაცემები არის ახლა გადასახედი არის, შესაძლებელია შეიცვალა კიდევაც, მაგრამ გარკვეული წლების წინ იყო ესეთი სურათი, რომ მაგალითად კახეთის რეგიონში გულსისხლძე დაავადებების შემთხვევები იყო ყველაზე მაღალი. მაგალითად აჭარაში, ზღვისპირეთში მაგალითად ფსიქიკური დაავადების სიხშირე იყო მომატებული, ასევე სვანეთის რეგიონში. ჩვენ ფიქრობთ, ვარაუდი არის ეს ისევ და უფრო მეტი ყურადღება უნდა მიექცეს ამ საკითხს. ალბათ ფიქრობთ, რომ ეს ფსიქიკური აშლილობები ისევ და ისევ შფოთვითი აშლილობები, რაც ასევე ფსიქიკური აშლილობის ერთ-ერთი სახე არის, შესაძლებელია დაკავშირებული იყოს იგივე წყლის დონის მატების შიშთან და განსაკუთრებით იმ პირებში, რომლებიც მაგალითად პირველ ზოლში ცხოვრობენ. პირველად დიაგნოზირებული ფსიქიკური და ქცევითი აშლილობის შემთხვევების რაოდენობა დაახლოებით 2.4-ჯერ გაიზარდა. კლიმატის ცვლილებები იწვევს ისეთ ბუნებრივ კატასტროფებს, რომელიც უშუალო კავშირში არის აი სტრესთან დაკავშირებული ფსიქიკური აშლილობების განვითარებასთან. ხო, ეს არის წყალდიდობები, ეს არის ხანძარი, დიდი მასივები, ხო, ტყის მასივები იწვის, ადამიანები კარგავენ თავის სახლკარს, თავის საცხოვრებელს და ეს, რა თქმა უნდა, ვთქვათ, პირდაპირ კავშირში არის იმ გაზრდილ, ესე ვთქვათ, ეკომიგრანტების რაოდენობასთან და ეკომიგრანტებთან უშუალოდ ვიცით, რომ ძალიან მაღალი არის სტრესთან დაკავშირებული სხვადასხვა მათ შორის პოსტტრავმული სტრესული აშლილობა, სხვადასხვა ფსიქიკური, ემოციური, ფსიქოზური თუ ემოციური თუ შფოთვითი აშლილობის გამოვლენა. დაახლოებით 5-ჯერ გაიზარდა ფსიქიკური და ქცევითი აშლილობით გამოწვეული სიკვდილიანობის რიცხვი. ხედავთ, რომ წლიდან წლამდე იზრდება სუიციდების ეს მონაცემები, არის ხელმისაწვდომი, ყოველ შემთხვევაში ეს აღრიცხვება, რაც არის ქვეყანაში, ამის ანალიზის საშუალებას მაინც გვაძლევს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვაკეთებთ რაღაცა ესეთ მიზეშედეგობრივ თუ რაღაცა კაზუალურ ანალიზს, რომ რა შეიძლება, რა იწვევს მაინც კონკრეტულად, რა ფაქტორთა ერთობლიო იწვევს კონკრეტულად ამას ყველაფერს. სამედიცინო დანახარჯები აი ამ წერილიდან გამომდინარე, მარტო ჩემს დარგსო შევეხო, ძალიან გაიზრდება შემდგომ წლების განმავლობაში, იმიტომ რომ სხვანაირად უბრალოდ მოუვარო ამ დაავადებას ბევრი წამლის გარეშე, რაც ამ გლობალური ცვლილებებით თავს გვატყდება ყველას ერთად, ბუნებრივია. ხო, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია. მინიმალური წამალი, აი ერთი წამალი ვინმეს შველოდეს, მე უკვე ბოლო წლები არ მინახავს ესეთი პაციენტი. უმრავლესობა პაციენტებს ჭირდება წამალთა დაწყვილება და კომბინაციის, ასე ვთქვათ, შეთავაზება. კლინიცისტი ექიმები ველოდებით რეკომენდაციებს ამ თვალსაზრისით ჯანდაცვის ორგანიზატორებისგან და ჯანდაცვის პოლიტიკის შემქმნელთაგან, რომლებიც ფლობენ რეალურად ამ სიტუაციას, იმიტომ რომ ჩვენ არ აგვაქვს ინფორმაცია ყოველდღიურ პრაქტიკაში, რა ხდება ბუნებაში, რა ხდება გარემოში, ჩვენ ვიცით რამდენი გრადუსია ტემპერატურა, ეგ არის და ეგ. მაგრამ რაიმე კონკრეტული კლინიკური რეკომენდაციები ამასთან დაკავშირებით არ არსებობს. მონაცემები აღებულია დაავადების კონტროლის ცენტრის 2022 წელს ჩატარებული კვლევიდან. კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებულ დაავადებებზე ზედამხედველობის გაძლიერება და რისკის ფაქტორები. კვლევა გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით მომზადდა.